ბატონ შალვა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მომბრძანებისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები მაყურებელს და რადიომსმენელს. კი ბატონო, დავიწყოთ იმით, რაც გვაქვს, ეს არის რაც არ გვაქვს უფრო სწორედ, იმიტომ რომ ნამდვილად არ გვაქვს შემოთავაზება ხელისუფლების მხრიდან არსებული კრიზისის დასაძლევად, მიუხედავად იმისა, რომ მას ამ სიტყვის ყველაზე მეტად ძაკს და არ უყვარს, არ აღიქვამს ამას კრიზისა და ეძახის 200 ნაციონალის პროტესტად, მაგრამ ფაქტია, რომ სიტუაცია არ არის იმ კალაპოტში, რომელშიც უნდა იყოს ნორმალური პოლიტიკური პროცესები. რატომ არ გთავაზობთ ხელისუფლება ამ მომენტისთვის არაფერს, როგორ ფიქრობთ, რა მიიყვანა ის ამ გადაწყვეტილებამდე, რომ უფრო მეტად გამაღიზიანებელი განცხადებები აკეთოს და უფრო მეტად არ მინდა ასე პირდაპირ თქვა, მაგრამ დასცინოს ოპოზიციას. ნუ სამწუხაროდ ხელისუფლება არ იქცევა გონივრულად, რბილად რო ვთქვათ და არ არქმევს მოვლენებს თავის სახელს. ეს არის რა თქმა უნდა კრიზისი. არ არის სწორი ხელისუფლების ის პოზიცია, თითქოს ეს არის მხოლოდ ერთი პოლიტიკური ძალის და იმას უნდა ესე დახატოს ნაციონალური მოძრაობის რაღაც პროტესტი, რომელიც არც თუ ისე ხალხმრავალია და ასე შემდეგ. დავიწყოთ იქიდან, რომ რასთან დაკავშირებით არის ეს პროტესტი. პროტესტის მოთხოვნა არის ხალხი ითხოვს სამართლიან არჩევნებს და აი ამ საყოველთაო მოთხოვნას, რა თქმა უნდა, ხარს უბავს და აყენებს ასევე ოპოზიციური სპექტრი. და აყენებს ოპოზიციური სპექტრის ისეთი გაერთიანება, რომელსაც ვერ წარმოვიდგენდით, ვინაიდან ძირითადი სტრატეგიული განსხვავება ჩვენს ოპოზიციურ სპექტრში არის, რა თქმა უნდა, დასავლური ორიენტაციისა და პრორუსული ორიენტაციის ოპოზიციურ ძალებს შორის და ყველა ამ შემთხვევაში გაერთიანებული ამ მოთხოვნაში, ვინაიდან თუ არ იქნა სამართლიანი თამაშის წესები, ანუ სამართლიანი არჩევნები, შეუძლებელია ქვეყნის ნორმალური და მშვიდობიანი განვითარება ვერც ერთი მიმართულებით, ვინაიდან საზოგადოებამ უნდა მიიღოს არჩევნების შედეგი და თუ საზოგადოება აპრიორი თავიდანვე იცის, რომ ეს ამ წესით ჩატარებული არჩევნები არ იქნება სამართლიანი, ის ამას ვერ მიიღებს. ისე რომ ეს არ არის ნაციონალური მოძრაობის, როგორც ამის დახატვა უნდა ხელისუფლებას პროტესტი, ეს არის საყოველთაო პროტესტი, საზოგადოების პროტესტი და რა თქმა უნდა ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი ერთ-ერთი ავანგარდში ამ პროტესტის გამოხატვის და ვიმეორებ გაერთიანებული ამ მოთხოვნაში. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს ოპოზიციური სპექტრი შემდეგ იმ სამართლიან არჩევნებშიც ერთიან ფრონტად გავა. არა. რა თქმა უნდა, ვინაიდან იქ არის სტრატეგიული განსხვავება ქვეყნის განვითარების ხედვებს შორის. ეს ერთი. თუმცა ამაშიც საყოველთაოშიც არ მოყვებათ ეს აქ არის ყველაზე დიდი პრობლემა, როცა თქვენ ამბობთ, რომ ეს არის სრულიად საზოგადოებრივი პროტესტი. ხო, ნუ არ უნდა გამოყოლა და არქმევს ამას, მაგრამ ფაქტი ჯიუტია, ხო? მოდით შევხედოთ, როგორი ოპოზიციური ძალები შედან ერთ მაგიდასთან და ოპოზიციური ძალები კი, მაგრამ საზოგადოებაზე ეხლა თუ ხელისუფლება იმით ითulis, რომ ჯერ არ გამოსულა რუსთავაზე 100,000 ამას ითulis. მოქალაქე ნუ ანუ ხელისუფლება რას ელოდება? რომ მოდით მიაღწიეთ იმას, რომ საყოველთაო პროტესტით არჩევნებამდე ვერ მივიდეთ და ხელისუფლება ჩამოიშალოს? ანუ ხელისუფლება ამის პროვოცირებას აკეთებს? 100,000 რევოლუცია უკვე. 100,000 ადამიანი ქუჩაში. ეს არის უკვე არა არჩევნების გზით ხელისუფლების შეცვლა, არამედ საყოველთაო პროტესტით და საყოველთაო წინააღმდეგობით ხელისუფლების ჩამოშლა და შეცვლა. ანუ ფაქტიურად ხელისუფლებას აქეთკენ მიყავს ხო სიტუაცია. და თან მეორე მომენტია. საქმე იმაშია, რომ ხელისუფლებამ თავად აღიარა პროპორციული არჩევნების საჭიროება ჩვენს რეალობაში. ჯერ ერთი კონსტიტუციაში აისახა ეს, ოღონდ აისახა 2024 წლისთვის. ნუ რატო ასახა 24 წლისთვის გასაგებია მანამდე პოზიციების მომძლავრებას ფიქრობ და ასე შემდეგ. მაგრამ ის რომ პრინციპი, რომ ეს არჩევნები უფრო სამართლიანია ვიდრე არსებული, თავად აღიარა. შემდეგ შეშინებულმა იმ საყოველთაო მართლაც სახალხო მრისხანებისა და მღელვარებისა, ხო, რომელიცაც ადგილი ჰქონდა ივნისის მოვლენების შემდეგ, 20 ივნისის მოვლენების შემდეგ, შეშინებულმა ხელისუფლებამ სწორად დაინახა, რომ რა დააწყნარებდა ამ მღელვარებას და შესთავაზა ხალხს, რომ ჩავატაროთ 20-ში ის არჩევნები, რომელიც მისაღებია საზოგადოებისთვის და ეს რომ საზოგადოებისთვის მისაღებია ისიც ადასტურებს, როგორც კი ეს დაპირება მიიღო ხელისუფლებისგან,
საზოგადოებამ დაიოკა ეს შეურაცხყოფა, მღელვარება, ოპოზიციურმა სპექტრმაც და ყველა ელოდებოდა 5 თვის მანძილზე ხელისუფლების მიერ და პირადად ბიძინა ივანიშვილის მიერ პირადად ნათქვამ საჯაროდ გამოცხადებულ ამ დაპირების შესრულებას. მაგრამ მივიღეთ რა, გავიდა 5 თვე და ხელისუფლებამ გამოაცხადა, რომ იცით რა, ეხლა თქვენ მგონი დაწყნარდით, მე მგონი ის მუხტი აღარ არის, აღარ მეშინია და გადავიფიქრე. ეს რა თქმა უნდა მიუღებელია და ამაზე რა რეაგირება მოყვა არა მარტო ჩვენთან და ჩვენი საზოგადოების მხრიდან, არამედ საერთაშორისო აქტორების მხრიდანაც, ყველამ კარგად ვნახეთ, ხომ? და აი ახლა მივდივარ იქ, რომ რატო წავიდა პირადად ივანიშვილი, რა თქმა უნდა, ეს ივანიშვილის გადაწყვეტილებაა და ოცნების ხელისუფლება ახმოვანებს იმას, რა გადაწყვეტილებებსაც იღებს ბიძინა ივანიშვილი, ხო? რატო წავიდა ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკურად ასეთ არაპოპულარულ ნაბიჯზე, ვინაიდან ჩვენ ვიმეორებ, მან მიიღო ძალიან ნეგატიური შეფასება როგორც საკუთარი ხალხისგან და საზოგადოებისგან საქართველოს შიგნით, ისე საერთაშორისო აქტორების მხრიდან და რა არ უწოდეს, ხო? კონგრესმენმა კისინგერმა თქვა, რომ ეს არის პირდაპირ საჩუქარი პუტინისათვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ევროკავშირიდან გამოხმაურება და ასე შემდეგ აღარ ჩამოყო უკვე. აი პოლიტიკურად ასეთი არაპოპულარული წამგებიანი ნაბიჯი. ეხლა ადამიანური მორალის თვალსაზრისით სრულიად მიუღებელი და გასაკიცხი საქციელი, რომ სიტყვა მიეცი, პირობა მიეცი მთელ ქვეყანას და შემდეგ უკან წაიღე, ხო? ეხლა ვისაც არ უნდა გადააბრალო, არავინ არ ტყუდება, ხო? აი მოდით, ეს არის ჩვენი გაჭირვება მართლაც, რომ რატო გააკეთა ამ კაცმა ასე? ხო, უჭკუ ადამიანი არ არის ივანიშვილი, ხო? რატომ როგორ? რაღაცა რაღაცომღაც უღირდა ასეთი ცუდი საქციელის ჩადენა პირდაპირ ვიტყვი, ხო? მე სხვა ახსნას ვერ ვძებნი. ეტყობა მას აქვს ძალიან დიდი ვალდებულებები რუსეთის წინაშე. მართლა? და კისინგერმა პირდაპირ თქვა, რომ ეს არის საჩუქარი. ერთადერთი ქვეყანა, რომელიც არ კიცხავს ამ საქციელს, არის რუსეთი, რომელიც მიესალმება ამ საქციელს, მაგრამ ძალიან ხმამაღლა. საჩუქარი როგორ, რა ფორმით, რა? საჩუქარი იმიტომ, რომ თუ ესე იგი ივანიშვილმა გადაწყვიტა, რომ ის იმდენად ვალდებულია რუსეთის წინაშე და იმდენად ვალდებულია შეასრულოს ის დავალება, რომ მან უნდა რუსეთის გეოპოლიტიკური გავლენის სფეროში დააბრუნოს ჩვენი ქვეყანა, რომ აი ესეთ არაპოპულარულ პიროვნულად მისთვის ნაბიჯებზეც კი ხო, მაგრამ არა მგონია ივანიშვილმა არ იცოდეს რა შეიძლება ამას მოყვეს, მან ნახა გავრილოვის დონეზეც კი რამდენად მწვავე იყო რეაქცია, ჩვენ გადაგდებაზე ვერ ვხედავთ იმდენად მასშტაბურ რეაქციას და აღშფოთებას საზოგადოების, რაც ვნახეთ, ხო, 20 ივნისს გავრილოვის ნაწილზე და ეხა შემოbrunება ვინმემ რო გაბედოს ამ ქვეყანაში, რომელსაც უამრავი მართლა ჭირო არ მეაქვს გავლილი და ამის უმთავრესი მიზეზი და თავი, სწორედ რომ ჩვენი ჩრდილოელი მეზობელია და ოდნავ მაინც რომ მოინდომოს აქეთკენ ვექტორი შემოbrunება, ეს მას დაუჯდება პერსონალურადაც, მის ხელისუფლებასაც, ვინც არ უნდა იყოს ის, მარტო ივანიშვილს არ გულისხმობს, ხელისუფალს გულისხმობს ზოგადად. თუ ეს არ იცის მაშინ, როგორ ფიქრობთ? ნამდვილად ნახა ივანიშვილმა, როგორი მძაფრი რეაქცია ჰქონდა ქართულ საზოგადოებას აი იმ შეურაცხყოფელ ნაბიჯზე და მართლაც ოკუპანტის საამებელ ნაბიჯზე, როდესაც ერთი ოკუპანტის სახელმწიფოს ხელისუფლების წარმომადგენელი პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში ჩააბრძანეს, მოყვა ეს, მაგრამ როგორი იყო შემდეგ ივანიშვილის რეაგირება ამ აღშფოთებაზე, ხო? ისევ რუსეთის საამებელი, ისევ მისი კარნახით თუ არა, ყოველ შემთხვევაში მის საამებლად მან თვალები დასთხარა და დაასახიჩრა აი ეს აღშფოთებული საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც გამოხატავდნენ მშვიდობიან პროტესტს სახელმწიფოებრიობის, სახელმწიფო სუვერენიტეტის შეურაცხყოფის გამო, იმიტომ რომ არ შეიძლება დამპყრობელი ქვეყნის ხელისუფლების წარმომადგენელი, რომელიც ამართლებს ამ ოკუპაციას და დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარებს ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებს, ის ჩააბრძანო პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში. ამ შეურაცხყოფით მოედანზე რუსთაველზე გამოსულ ხალხს თვალები დასთხარეს და შემდეგ ის მინისტრი, რომელმაც ეს განახორციელა, პრემიერ-მინისტრად დანიშნა. ესეთი არაპოპულარული ნაბიჯი რატო გააკეთა?
ერთადერთი USC ეამა ეს ეამა ისევ იმ ოკუპანტს და რუსეთს აი ეს ჯაჭვი ჩვენ ლოგიკურად მივყავართ იქამდე რომ ივანიშვილი ანგარიშვალდებული არის რუსეთის წინაშე და მისი ყველა საქციელი მაშინ როდესაც რაღაც რადიკალურად სტრატეგიულად რაღაც გადაწყვეტილებაა მისაღები არის რუსეთის საამებლად და რუსეთის სასამართლოდ. მე აღარ ჩამოვთვლი თქვა ანაკლიის სპორტის პრობლემას, რომელმაც პირდაპირ დაგვანახა ხომ? მაშინ როდესაც შეერთებული შტატების სახელმწიფო მინისტრი ჩვენს პრემიერს ეუბნება პირდაპირ რომ ანაკლიის სპორტი უნდა აშენდეს და რომ ამას აქვს დიდი არა მარტო ეკონომიკური, არამედ სტრატეგიული მნიშვნელობა საქართველოს თავდაცვის უნარიანობის შენარჩუნებისათვის და რომ ეს არ უნდა გაკეთდეს რუსული და ჩინური ფულით, აი მაშინ როცა ამ პროექტს შენ წინააღმდეგობას უწევ ყველა საშუალებით, ყველა მეთოდით, ხო? რა თქმა უნდა და ეს მხოლოდ რუსეთს რო აძლევს ხელს, ანუ მოვლენად აი ეს ჯაჭვი ჩვენ აშკარად გვაფიქრებინეს, პირადად მე და თავისუფალი დემოკრატები ადრევე მივხვდით, რომ სამწუხაროდ ივანიშვილი აშენებდა პუტინისეულ ესე ვთქვათ პარტოკრატიულ და ავტოკრატიულ მართლობას და არა ინსტიტუციურ სახელმწიფოს, როგორც არის დემოკრატიული სამართლებრივი სახელმწიფო, მაგრამ ამაშაიდენ ძალიან ეს უკვე ვეღარ დაიმალა მთელი საზოგადოების წინაშეც და ფაქტიურად შუბი ხალთაში არ იმალებაო, ხო? ნუ ვერ დაიმალა. გამოჩნდა. დღეს ამ შექმნილი ვითარებიდან გამოსავალს რაში ხედავთ? ოპოზიციის ის ვინც ხართ შეკრებილები ლეიბორისტებთან ვინც იკრიბები და ვინც აპროტესტებთ გადაგდებას სთავაზობთ ხელისუფლებას გერმანულ მოდელს ისინი გთავაზობენ არა ეს არ არის თავსებადი ჩვენს კონსტიტუციასთან და გუშინ ვიხილეთ დებატები ორი ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარის თავიდან მინდა გამოვტყდე და გითხრათ რომ უსუფაშულმა როგორც კი დაიწყო საუბარი მეგონა რომ აბსოლუტურ ჭეშმარიტებას აუბრობდა თუმცა რაღაც მომენტში უკვე ბოლოსკენ ჩემთვის კობახიძის არგუმენტებით ყურადსაღები იყო საერთოდ მგონია რომ ამ თემაზე ძალიან დიდი და ფართო მსჯელობა უნდა გაიმართოს და არა სატელევიზიო ეთერში. პროფესიონალები უნდა დაждდნენ და უნდა იმსჯელონ. ამ პირობებში რა დაგვრჩენია? ხედავთ ძალიან მწვავე დაპირისპირებას ორ მხარეს შორის და ისევ მიდის ყველაფერი პოლარიზებისკენ საზოგადოების გამოსავალს ხედავთ. სამწუხაროდ აქაც იგივე შემიძლია თქვა, ამ პოლარიზებისკენ მიყავს ისევ ხელისუფლებას, ოპოზიცია არა მარტო აღშფოთებას და წუხილს გამოხატავს. აი იმ დაპირების არ შესრულების გამო და სამართლიანი მართლა არჩევნების წართმევის გამო ხალხისთვის, ხო? არამედ მართლაც ჩვენ შევთავაზეთ როგორც გამოსავალი ეს მოდელი. ვინაიდან აი ეს მოდელი, ეს გერმანული მოდელის საფუძველზეა შექმნილი, მაგრამ ქართულ რეალობაზეა მორგებული. ეს არ არის აბსოლუტურად ის კოპირება, დიახ. რა სიტუაციინებს ეს მოდელი ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, ხო? რატოა ეს გამოსავალი? ჯერ ერთი აკმაყოფილებს ეს არის მაჟორიტარული არჩევნების მოთხოვნასაც. როგორც კონსტიტუციაში წერია, რომ პარლამენტი შედგება პროპორციული სისტემით არჩეული 77 და მაჟორიტარული სისტემით არჩეული 73 წევრისაგან ამას აკმაყოფილებს. ანუ მაჟორიტარები, რომლებიც თითქოს აუმბოხდნენ და ასე შემდეგ, მათი მოთხოვნა მაჟორიტარულ სისტემაზე დაკმაყოფილებული იქნება. პროპორციული სისტემითაც ტარდება არჩევნები და ზოგადად პასუხობს პროპორციულობის მოთხოვნას და ვინც მომხრენი ვართ პროპორციული არჩევნების, ვამბობთ, რომ ჩვენ დავკმაყოფილდებით პროპორციულობის მოთხოვნაში, აი ამ ნაწილითაც კი. ამ ნაწილობრივ დაკმაყოფილებითაც კი. და იმავდროულად ეს არ საჭიროებს კონსტიტუციურ უმრავლესობას და საპარლამენტო უმცირესობის, ანუ საპარლამენტო ოპოზიციის ხმებზე საჭიროა სულ თუ არ ვცდები დაახლოებით 25 უმრავლესობის ხმიდან დამატება, რომელიც რა თქმა უნდა უმრავლესობაში არის, რომლებიც აშკარად ამბობენ, რომ წუხან რომ ვერ გავიდა პროპორციული სისტემა. ანუ ეს არის მართლაც გამოსავალი და რაც შეეხება ეხლა გუშინდელ დებატებს, ნუ ჯერ ერთი რა თქმა უნდა მე ვიცი რომ ერთ ტელევიზიაში ხა მეორის შეფასება არ არის სწორი და არ ვაპირებ ამას, მაგრამ რა თქმა უნდა იმ დებატებსაც რომ რაღაც სამართლიანი სახე მისცემოდა, მარტო ერთ მხარეს არ უნდა ყოფილიყვნენ ექსპერტები მოწეული, მეორე მხარესაც, მაგრამ ეს საკითხი თქვენ სწორი ბრძანეთ, ეს ტელედებატებით გასარჩევი საკითხი არ არის და დავით უსუფაშვილმა ძალიან სწორად შესთავაზა, რომ ეხლა ჭერმეტყველებით
და პუბლიკისთვის თავის მოწონებით ეს თემა ვერ გადაწყდება. უსუფაშვილმა შესთავაზა რომ მოდით გავაგზავნოთ ერთად ეს პროექტი ვენეციის კომისიაში და სხვა საერთაშორისო აი ოდირში მაგალითად რომელიც ეუთოს სწორედ აი ამ საარჩევნო ევროპის საბჭოს ამ საარჩევნო იმაზე ორიენტირებული ის არის ხომ ორგანიზაცია და დაველოდოთ მის დასკვნას და თუ ის გვეტყვის რომ ეს შეესაბამება საქართველოს კონსტიტუციასაც და შეესაბამება არჩევნების ჩატარების სამართლიანი არჩევნების საერთაშორისო სტანდარტსაც მაშინ ჩავატაროთ იმიტომ რომ ეს განმუხტავს ამ დაძაბულობას და ხელისუფლებისგან ისევ ვისმენთ ხისტ პოზიციას, ხო? არა, იცი რა, მე შენ ახლა დაგიძახებ დებატებში, აქეთ ხარეს დავსვავ 10 ჩემ ექსპერტს, იქეთ შენ ერთი ლაპარაკებ და ერთის წინააღმდეგ 10 რო გამოთქვავს აზრს, მაინც შევქმნი აი იმ ყალბსურათს, რომ 10 კაცი თუ ასე ფიქრობს, როგორ შეიძლება ერთი ფიქრობდეს სწორად. თუმცა ხშირია შემთხვევები, რომ ასეც არის ხოლმე, ხო? აი ამიტომ აქაც ხედავთ ესეთ ხისტ მიდგომას და რატო აკეთებს ამას ხელისუფლება და ეს ერთი კაცი ივანიშვილი ვინდა მისი ნება ხორციელდება ხო რატო მიდის ესეთ არაპოპულარულ ნაბიჯებზე ასე დაპირისპირებაზე და ძალისმიერად აი როდემდე შეიძლება ძალისმიერად შეუძლებელია რომ ერთი ადამიანის ნება მოერიოს მთელი ქვეყნის და საზოგადოების ნებას რაღაცა დროით აი ამ რეპრესიებით დარბევით დაჭერით შეიძლება ეს განახორციელო, მაგრამ ეს მალე დამთავრდება და დამთავრდება ძალიან ცუდად კონკრეტულად იმ ერთი ადამიანისთვის თუ იმ ერთი პოლიტიკური ძალისთვის, რომელიც ესე უპირისპირდება საერთო სახალხო ნებას, ანუ ნებას, რომელიც მიმართულია რაღაც სტრატეგიული მიმართულებით, გეოპოლიტიკური მიმართულებით ამ ქვეყნის მომავლისაკენ და ეს გადაწყვეტილება ქართულ ხალხს მიღებული აქვს და რაც არ უნდა სჭირდებოდეს ბიძინა ივანიშვილს ახლა პირადი საჭიროებებიდან გამომდინარე და საკუთარი ვალდებულებებიდან გამომდინარე ამ გეოპოლიტიკური კურსის შეცვლა რომ შეცვალოს საქართველოს ეს ვერ მოხდება და ჩვენ ხედავთ უკვე რა სიტუაციას ხომ იმდენად ეშინია მართლაც აი ივანიშვილს ტიპიური დიქტატურის სახეს იღებს ეს ყველაფერი. იმდენად ეშინია თავისუფალი ადამიანის გაცილებით მეტად ეშინია ვიდრე და ისეთ რეპრესიებზე მიდის ამ თავისუფალი ადამიანის და თავისუფალი აზრის წინააღმდეგ ჩვენ ქვეყანაში გაცილებით მეტად ვიდრე ამ თავისუფალ ადამიანებს აშინებს მისი რეპრესიები და თუნდაც ის პატიმრობები და ასე შემდეგ. უკვე ეს აღარ გაჭრის. ვერ მოერევი ამას და ჯერ არ არის გვიან, ჯერ ხელისუფლებას შეუძლია გონივრული გამოსავლის. ხო, აი ჩიხში ჯერ არ არის, მაგრამ ეს მოდელი არ მოწონს იქნებ ცოტა სხვა რაღაცა მაგრამ როდესაც შენ ამბობ რომ იცი ჯერ შეგაშინა მღელვარებამ დაპირდი ხალხს. მერე გამოუცხადე რომ გადავიფიქრე. პირდაპირ ეთქვა გადავიფიქრე, უფრო მისაღები იქნებოდა ვიდრე აი ეს რაღაც მასკარადი რაც დადგეს, ხო? და ასე შემდეგ. ისე რომ ჯერ არის ამ კრიზისიდან გამოსვლის შესაძლებლობა, არავის არ სურს, არც ერთ გონიერ, არც ერთ ჭეშმარიტად ქვეყნის პატრიოტ და ამ ქვეყანაზე გულშემატკივარ ადამიანს არ სურს, არც ეს მართლა დაიღალა საზოგადოება. და იქნებ ეყოს გონიერება ივანიშვილს და რაღაც სწორი ნაბიჯები გადმოდგას მისცეს სამართლიანი არჩევანის უფლება შეუძლებელია ამის წართმევა საყოველთაო დეკლარაცია ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია რას ამბობს პრეამბულაში ამბობს რომ ადამიანის უფლებები გარანტირებული და დაცული უნდა იყოს კანონის ანუ ხელისუფლების რომელმაც უნდა აღასრულოს ესეთი კანონი მიერ უფლებების დამცავი კანონი რათა ადამიანმა არ მიმართოს აჯანყებას როგორც უკიდურეს საშუალებას ტირანიის და ჩაგვრის წინააღმდეგ თავის დასაცავად და შემდეგ 21 მუხში პრეამბულა ამბობს რომელი უფლებები უნდა იქნეს დაცული რო ჩამოთვლის 21 მუხში უპირველეს ესეთ უფლებად ასახელებს სამართლიანი თანასწორი არჩევნების უფლებას სადაც ამბობს რომ თავრობის ანუ ხელისუფლების ძალაუფლება ეფუძნება ხალხის ნებას რომელსაც ხალხი გამოხატავს სამართლიანი თანასწორი არჩევნების სახით ისე რომ ამ უფლებას ვერ მოერევი ამ ნებას ვერ მოერევი და
არაფერი არ გჭირს საიმისოთ რომ ესე დაუპირისპირდები. მადლობა ბატონო. იმედი მაქვს კიდე რომ რაღაც გამოსავალს. ნახოთ იმედი, იმიტომ რომ ჯერჯერობით ჩიხურს არ გავს, მაგრამ აქეთკენ მიდის. მადლობა თქვენ დიდი მადლობა. მოგზაურობისთვის. შალვა შავგულიძე, თავისუფალი დემოკრატების ლიდერი, გსტუმრობდა